ეს სამარხულო ლობიანი საჭმელები და ეს სამარხულო ზეთები და ეს რა კრეტინიზმია ესა? ბარბაროა და ლობიანი და ლობიას ჭამს ამეთ წმინდა ბარბალე ლობიან პუს ჭამდა? ესო წარმართული რაღაცებია. ბიბლიაში მარხვა არ არის დოქტრინალურად არანაირი მოთხოვნა ღმერთისა, რომ გინდა თუ არა იმარხულეთ. ეს არის ინდივიდუალური. გინდა შენ რაღაცა ღმერთის შესახვედრად ემზადები, მაგრამ სამარხულო საჭმელი არაფერი არ უნდა ჭამო და არაფერი არ უნდა დალიო. შეგიძლია? მოსე მიგ ლობიანები აიტანა სინაის მთაზე. თუ ისე თეთებზე აიტანა სამარხულო საჭმელები. მას 40 დღე ლუკმა არ ჩაუდია და წყალი არ დაულევია. ეს ნამდვილი არის. თუ ამ პირდაპირ არგებულობთ, მაშინ უკვე ღმერთის წმენა ჩვენ ყალატოს. იესო ქრისტეს 40 დღე არაფერი არ უჭამია. არაფერი არ უჭამია მას. არ წყალი დაულევია. და როცა მას ბაძავდნენ შუა საუკუნეებში იყვნენ ტიპები, იცით რა დღეს ჩავარდნენ? რატო აკეთებ ამას? იესომ რო იმარხულა მოსემ, შენ რატომ მარხულობ? შენ ეგ მოგეთხოვება? შენი ორგანიზმი არის იქ ხო რაღაცა მოხდა იმ ფიზიოლოგიაში, ღმერთის ჩარევით მოხდა ეს მარხვის დაცვა. ესე იგი რუსულში პოსტ, ქართულში მარხვა რო არის? პოსტი არის უფრო ახლოს მიდის ორიგინალთან. როგორც იცით, აი სადარაჯოზე დგომა. ფიზლათავარ. აი ეგ არის. ქართულში დამარხვა. რას მარხავ? ქვენა გრძნობებს როგორ უნდა დამარხო? როგორ უნდა მოხდეს ჩემი ქვენა გრძნობების? საჭმელს სულ არ შევჭამ, ამით რაღაც გაწმინდავებ. ამიხსენეთ ერთი. გონიათ ბიბლიაში ისეა. მარხვის პროცესში ყველა მორწმუნე მარხულობს, ღმერთს იცნობს და მაგიტომ მარხულობს, რომ გავიცანი. ეხლა მე ვემზადები შენ შესახვედრად და როცა მე არ ვჭამ 40 დღე, სამედიცინო თვალსაზრისით ეს ხო გაუგებარია. აბა სადოს ვინმე და თიკვირ არ შეჭამოს, ერთიკვირ წყალი არ დალიოს. რა მოხდება მის ფიზიოლოგიაში, რა მოხდება? მიცნობი რა ირევა? ღმერთმა ჩვენი ტვინის არევა გითხრა, მას სჭირდება გამართვა. ამიტომ მარხვის პროცესში, ვინც ბიბლიაში მე ეს თემებიც რო ამოვიღე, დამაინტერესა ვინ მარხულობდა. როგორ ისინი ყველა ღმერთს იცნობდნენ? როცა მე ღმერთს ვიცნობ და მარხვას ვაცხადებ, შენ მეხმარები მარხვის პროცესში, რომ ჩემი ფიზიოლოგიის პათოლოგიზირება არ მოხდეს. არ გამოიყოს ისეთი ნივთიერებები, რომელიც მე დამაზარალებს. ეს არის ერთგვარად მომზადება და მართლაც რა ხარ, ნახე რა ინტელექტუალური ენერგიით წარდგა 40 დღის მერე იესო ქრისტე. მოსე როგორ არის? მოსემ 3ჯერ, 4ჯერ ხალხნო ადის, 4ჯერ. 120 დღე იმარხულა მან. გრამი პური არ უჭამია, არაფერი არ უჭამია. ნაკურთხი საჭმელი როგორც იყო, ბიბლიაც გვეუბნება ამაზე. ციდან მანანა, არაფერი სხვა საჭმელი. ესე იგი მთელი ერი მარხულობს, მაგრამ წინწკლებში ეს მარხვა არის კვება, ღვთიური საჭმელი კვება. და როცა ამას უკვე ადამიანი არიღებს, იძახიან, იცი რა, ხორცი მოგვენატრა, ის მას გვაჭმევდნენ, საწამოვედი. გახსოვთ შეუსრულა ღმერთმა ეს რით დამთავრდა? ხომ ხორცის მოურეკა ყველაფერმა ხალხი დაავადდა. რას არ მივცემდი ახლა, რომ მარკეტებში საჭმელი შემოგვრად ზემოდან მანანა ისევე ციოდა ღმერთის საჭმელი, მე არანაირად პროტესტ არ გამოვთქვამ. აი და რა საჭმელი იყო ამისთანა, რომ 40 წლის განმავლობაში რა ნივთიერება იყო ასეთი? ფეხი არ უსიბდებოდათ. წარმოიდგინეთ, ნუ. ესე იგი ძალა და ენერგია ქონდათ იბრძოდნენ. ჩვენს კდებით 1000-ნაირი საჭმელი და რომია ფურთხო, კაც ფურთხს გაყვება. არ ძალაკ, არაფერი არ აქვს. სპორტმენად თუ წამლები არ გაიკეთა, კუნთები არ დაიბერა, ქიმია არ შეიშხაპუნა. იცით რომ სპორტმენი ახლა ბუნებრივი სპორტმენი აღარ არის, მეგობრებო. ფეხბურთელი გონიათ, ის ფეხბურთელები რო დარბენ, ეს ბუნებრივები არიან. სულ ყველა დანამატებს იღებს, უკვე ეს და ცნობილი ფა როგორ გაუძლებს ორგანიზმი მაგას არ გადამრიო. როგორ შეიძლება, იცი ბუნებრივი ორგანიზმა მიაღწიოს იმას, რასაც აგერ აი არის რა, აი კუნთების დაბერვა და რაღაცა კულტურისტებს რო აქვთ რა, ვერ გაიგებს, ნორმალურია, დამახინჯებულია ზოგი. სულ წამლებით არის ყველაფერი. აი ხელოვნად ის კუნთების ზრდა, ეს ჰორმონალური რაღაცები, ხო? აი მეგობრებო, ეს არის კრეტინიზმი, ნუ. თუ საჭიროა ხო ღმერთი მოგცემს ამას, რაც მოგცა ღმერთმა ის განავითარე. ამიტომ ჩვენ ვართ ეპოქაში, ეპოქა 21 საუკუნე, რომელიც აი ეს სახელმწიფო დონეზე ღმერთს აღარავინ აღარ იცნობს. და არ იკერები ვინც იცნობს ის თუ რაღაცას, იქაც როგორ არის, უკვე კონეს გიჟია. თუ ღმერთს არ იცნობთ, არაფერი არ გამოვა. ღმერთის შეცნობის ერთადერთი ფორმა დატოვა დღეს. მხოლოდ ამ წმინდა წერილის მეშვეობით, მეტი არაფერი. არავითარი გამოცხადება არ არის. არც იოცნებო და არც ფიქრობ და რომ შემოვავი. აი მე სიზმარი მინახე, ი ხატი და მე სიზმა, თედრი წვერები და წაიღეს ტვინი რა, მართმადებლობა მაინც, ყველა სიზმრები აქვს მანდა.
ყველას მოჩვენებები აქვს. სულ გამოთაყვანდა რა მოსახლეობა. იქ მერე ხელი შეუწყეს პროტესტანტული რაღაცა კი შიზოფრენია შეუშხუილეს იქა. და არ ნახეთ რა ხდება. და რისხვაც დავიტეხეთ. პატარ-პატარა რისხვები ევროპაში დაიწყო, ამერიკაში. იმიტომ რომ ძირძველ რაღაცებს ესენი ღალატობენ. თანდათან ჩააჩოჩეს ქრისტიანული მოთხოვნილება ოჯახისა იმისა და შემოვიდა ადამიანი. ადამიანებმა მოუფრიკინა. მოუფრიკინა. ერთ-ერთ პროფესორს ერთ ტელევიზიით, ამერიკის ტელევიზიით ესეთი კითხვა დაუსვეს. რა შეიძლება ჩაითვალოს სწორად როგორ არის, სწორი რა არის? არაფერს ვარი არ უთხრე შენ იმას, რაც ქსიამონებას განიჭებს, ის არის სწორია. მეჯო კაცის მოკლა თუ სიამონებას მაინჭებს, ეს სწორია. გაუპატვირობა თუ სიამონება, ეს სწორია. ამ რეგვენმა ეს რა თქვა? რა ხეთ რა დონეზე გავიდა უკვე ხალხი ცი? წინა პლანზე არიან ჩინებით პროფესორები და გააღებენ მერსა დეგენერატები არიან რა უკვე რა. ნაწინასწარმეტყველები ეს ბიბლიაში. ცნობიერების გადაგვარება ხდება მაშინ, როცა ცნობიერება ღმერთთან დამიზნული აღარ არის. როცა სახელმწიფო რანგზე სიყო აყვანელი და ისრაელიერის ისტორია ამის ნათელი დაადასტურება, კეთილდღეობაც გარანტირებული იყო. კეთილდღეობას არ განაპირობებს მეგობრებო მოსახლეობის, ვთქვათ, 3 მილიონი მოსახლეობას დაუნიშნოთ ხვალ 3000-3000 ლარი. არ არის ეს გარანტია კეთილდღეობის. აი, როცა ღმერთი სახელმწიფოს მიერ კარგად არის შეცნობილი, იერარქიას ისუშებს და თუნდაც სოლომონსა და რიგით ადამიანს შორის აბსოლუტურად შინაგანად დისკომფორტი არ არის. უბრალოდ სოციალური სტატუსი სოლომონის მაღალია, დაბლა მდგომი ადამიანის დაბალია, მაგრამ ერთიც და მეორეც ბედნიერია. რა თქმა უნდა, საჭმელი არაკლია იმას დაბლა მდგომს. ეს იერარქია დაშვებულია. ადამიანებს როგორ ისმეთ კეთილდღეობა, ყველას უნდა ქონდეს ერთი და იგივე. გამორიცხეთ ეგა. ღმერთ ეგრე არ უშვებს. ისრაელის ისტორია ნათელი მაგალითია ისევ კიდევ მეორებ, როდესაც სათავეში დავითია, სოლომონი ღმერთთან დაახლოებული ხალხია. სოლომონის დროს უკვე ყველა კარგად არის, მაგრამ იქ სოციალურ რანგში დაბლა მდგომი არის, წემსი წემსია იქ. მაგრამ ხარობს იქ. ღმერთის მადლია მის გულში. აუცილებელი აქვს და არანაირი შური არ აქვს გამოიკიდოს იმის ადგილი მოინდომოს. თავარი ხო ეს არის შიგნია ბროძოლა. დაუკმაყოლებლობა აქ აქვს. ავიღოთ ისე ბიბლიური კიდე პერსონაჟი მაგალითი რეალური, ქრისტე მოგვიყვეს, ლუკა მახარებელი მე-16 თავი, ლაზარედან დიდარე. ხო გახსოვთ ეგ? ლაზარი იქ შვიდი აი რაღაც სხვანაირი მდგომარეობა აქვს. თვალით ხედავთ რომ იგი გაუბედურებულია. მაგრამ შინაგანი მას კომფორტი გააჩნია. ამიტომ გავიდა ამ შინაგანი კომფორტით გავიდა იქ აბრაამის წიაღში და კარგად რო არის და მდიდარი კი შინაგანი დისკომფორტი აქვს. მაგრამ გარეგნულად მაგრად გამოიყურება. ის კიდე სად გავითა? რა გაგება ჩვენთან ასეთი რომ თუ მაგალითად ყველას ხვალ დაუნიშნავთ 3000 ლარს, გადაიჭრება პრობლემა. პრობლემა ამით არ გადაიჭრება. რო პრობლემა ადამიანში იგნია. ის 3000 ლარი გახდება ისე 30 ლარი. ამიტომ საჭიროა მოსახლეობის გარკვეულ ფენამ წინა ლიდერებმა ღმერთთან სწორი ურთიერთობა გაასწოროს და როცა ეს გაასწორებს ურთიერთობა დაბლა გადამოდის ეს კურთხევა. მეტნაკლებად ქვეყანა მოწესრიგებული არის. თან კიდე გარანტია იმისა, რომ ეს ხალხი იქით მარადისობაში გათავა. რომ შევამოჯამოთ ესა მოკლედ ფორმულირება რო გითხრათ ესეთ რამეა. როცა ვაზროვნებთ ჩვენ ქრისტიანულ პოზიციებს, ეს თეოლოგიური ცნობიერებით ესე ხდება. ქვეყანაში ტანჯვას ღმერთი უშვებს გამოსაფხიზლებლად. თუ არ ფხიზლდება, ერთი ტანჯვა ძლიერდება. ამ ტანჯვაში იგულისხმება ყველანაირი ფორმის ტანჯვა. ჯერ თავიდან ლოკალურ ხასიათს იღებს, ალაგ-ალაგ. ყველა ფორმას იღებს, ესე იგი, ეკონომიკა იწყებს სოციალურ ეკონომიკიდან, ფიზიკაზე დადის. თუ ამანაც არ გაჭრა, სტიქიაზე გადადის. სტიქიურია მიწის ძორა, ქარიშხლები, რაღაც, აი რაც ლოკალურად ამერიკის შეერთებულ შტატებში აქვს. ესე არ ყვატერ კაცს. აი რაც უფრო ეს ბოლო 2 3 წელი რა როგორ გაძლიერებული შტორმები და მთლიანად დარტყმას აყენებს ეკონომიკურს, იმიტომ რომ ამ ხელ ეკონომიკურ დარტყმა ტაქსაციებიდან მოსახლეობიდან იღება ისევ. აი ეს მოკლედ სწორი წარმოდგენა შეგეკვლათ. აუცილებელი არის ღმერთის შემეცნება. სწორი ურთიერთობა ღმერთთან აუცილებელი. ეს ხდება არაგამოცხადების საფუძველზე ახლა. არ არის გამოცხადება, თორე იცოცხლეთ, აბე ერთი გამოიცხადოს შიულაში და დამალოს. იცი რა მოელის მაგას? აბა მოსეს დაემალა. კაირამია გამოცხადება. ყველაზე ვიგინდა რასაც რო გამოიცხადებს მაინც მაგარია, იმიტომ რომ ის ვერ დამალავს დედეტირება. მიხვდებით. მაგრამ არ არის გამოცხადება.
აღარ არის ძალიან დიდი ხანია, რა 2000 წელი. არის საღთო წერილი. ღმერთმა ისე დაგვიბარა ჩემს მოსვლამდე, მეორე მოსვლამდე. აი ეს არის გეცხადებით ყველას, აი ამ წიგნის მეშვეობით, ამ წიგში დედა არს გაიგე ახალი აღთქმის დადებაზე, დაბადებაზე, სასწაულია, უნდა დაიბადოთ. დაბადების ناقოფებიც ჩაგიწერეთ. თქვენი ناقოფით შეიძლება დაიბადეთ თუ არა. თუ არ დაიბადეთ, პრობლემაში ხართ. თუ დაიბადეთ, ჩემთან ახართ. დაბადებული დამელუდეთ. აი ეს არის ძალიან მოკლე ბიბლიურის. მიიღებს ვინმე რადიკალიზმია ხო? უჩემოთ არაფლის გაკეთება არ შეგიძლიათ. ღმერთის გარეშე სიყვარული სად გამულა ხო უფრო მეც გეტყვით. ღმერთის გარეშე გიყვართ ვიღაცა გოგონა შეგიყვარდა, გამურიცხულია რა, ემოციებია ჩართული. ღმერთის გარეშე ეგ სიყვარული კრახი დამთავრდება. ამიტომ ჩვენ ვართ საუკუნეში, სადაც ღმერთი დიდი ხანია დაივიწყეს. ე21 საუკუნე მაინც მაგარია, მე-20-ა და რო დაიწყო. ბერძენიშვილს რომ მოწონს ეს პოსტმოდერნისტები ლიტერატურები. ამ მანიც ეს ლიტერატურები ვინ იყვნენ? ესე იყვნენ გაუბედურებული ადამიანები. ღმერთს დაშორებული. მარსელ პრუსიც მაგარი სატანისტი იყო და ასევე ფრანც კაპ. როცა ქრისტეს ეცნობა კაცი, უკვე ვგებულობთ აი ესეთი ადამიანები რას წერენ, რას გვაწვდიან და ამას როგორ აღმერთებს. ისინი გაუბედურებული იყვნენ. ესე პოსტმოდერნიზმი ლიტერატურა ეს რა, მისაბაძი მაგალითია. ეს არის დაბრეცილი ადამიანის ტკივილებია გადმოცემული მათ. გაუცხოებული სამყარო მათ ღმერთის გარეშე სამყარო და ადამიანების ყველა ოფერების სფეროში ჩაგოხედეს. თვით ადამიანი ღმერთის გარეშე როგორ აზროვნებს, ეს წარმოჩენილია მარსელ პრუსტის იმ ეპოპეაში თელი ის რო დაგვიწერა მაგან, თვითონ ხო ავანტყოფი იყო. აი ეს როგორ უნდა გააღმერთოს კაცმა ლიტერატურამ და დასახოს ეს როგორც რაღაცა იმ და გაუგებრობაში დატოვა მსმენელი რა. პირველ რიგში ეს ადამიანია. მე ადამიანი მაინტერესებს რასთან არის კავშირში. მისი ნაწერები რა ჯანდაბა თმიდა. და ნაწერებით მე ხונה გავიგოთ ეს კაცი რო იღებს ამას რა, მე ამას მიბაცო. ჩემი წლი მაგალითი ისე ქართულ წერილებზე გადმოვიტანო. ილია ჭავჭავაძის ნაწერები, ეს აბსოლუტურად ჭეშმარიტებაა. ა ილია გავაღმერთო? ილია იყო დაავადებული ადამიანი, ხო? ცოდვა დაცემული. ტკივილები აქვს სოციალური, ეკონომიკური, საზოგადოებრივი, ხო, უფრო მეტი უნდა იყოს სათავეში, ერის мама იყოს არუშებს რუსეთის იმპერიაშია. ეს ტკივილები, ეს ფიქრები რო აქვს ხატულ ფორმაში მიდებს. აი ეს რატო უნდა იყოს, თქვათ, აი აბსოლუტურად сахарების შემცვლელი. და ქართული ლიტერატურა ხო ბიბლიას ცვლის საქართველოში. მხოლოდ ბიბლია არის ნამდვილი წიგნი, რომელიც მართლა აბსოლუტური ჭეშმარიტების მატარებელია და ამის წაკითხვა იქ სადაც პირდაპირია გაგები უნდა გავიგოთ, სადაც ნათქვამი სიმბოლო ესეც უნდა გაგებული იქნას და თავი უნდა ავიღოთ. თავი ხომ მან პიროვნება არის. თუ შენ მაყვარებ დონკიხოს, ან დონკიხოტის შეყვარება მე ვერ გავიგე და ჰამლეტის კიდე რა. ეს ორი პერსონაჟი არის მწერლის თავიდან ამოღებული, მწერლის ტკივილები არის გაუბედურებული, თვითონ ვერ უგვარებია ვერაფერი და მე ამას რა შემიბაძო ამიხსენით. ეს ხომ ტკივილის გადმოცემა არის. კრიზისი გააცნობიერება შექსპირმაც ყველა ეპოქას თავისი კრიზისი აქვს. როგორც აი ცხოვრება მიდის ესე აღმასვლა და მე არის დაღმასვლა. ყველა არარსებობს ცივილიზაციები განვითარების მწვერვალზე მიაღწიეს და არ დაქცეულიყოს. ეს ისტორია მას ადასტურებს. ენტროპია უნივერსალური კანონია და ყველაფერს ეხება. როცა ღმერთი არ შემოკავს სამყაროში, ეს არაფერი არ არის მარატიული. არაფერი არ არის მარატიული. ერთი მეორეთი შეიცვლება. შექსპირი და სერვანტესი, ეს არის თავისი ეპოქის კრიზისის გამცნობიერებელი. რომელი საუკუნეა გა? მე-16 საუკუნე. გამტყუნდა იდეები მე-12 საუკუნიდან რო დაიწყო ჩაისახა აღორძინების ეპოქა ჰუმანიზმი. აი გამოწიწკნეთ ეკლესიას ადამიანი. ეკლესიას ადამიანი გამოწიწკნე, მაგრამ ღმერთს დაუბრუნე რა. ის ეკლესია იყო ადამიანების. ეს მე სწორი იყო და გახარებულები არიან, როგორც კომუნისტებმა გამოწიწკნეს და გახარებულები არიან. რო გამოწიწკნე იმას, ნამდვილ ღმერთს დაუბრუნე. გამოწიწკნე იმას და შენ თვითონ გახდი ღმერთი. აი მწერლები ამას უყურებენ და შექსპირმაც კარგად ასახა ჰუმანიზმის კრახი და თელი მისი პერსონაჟები ჰუმანიზმის მსხვერპლი არის. ჰუმანიზმი როგორც ფილოსოფია, ცხოვრების ფილოსოფიის აბსოლუტური ჭეშმარიტებად და იმ მოდელად გადაქცევად, მისაბაძ მოდელად გადასაქცევის საშუალება. შექსპირი ამიტომ არის მწერალი როგორც დიდი. თან კიდე ეს ორივე მწერალი ქრისტესთან კარგად იყვნენ. ესე არისო როგორც მარსელ პრუსტი და კაფკა და ჯოისი. ესენი მე-20 საუკუნის მწერლებია. შექსპირი, არ ვიცი, აი ძალიან მაგარი ის იყო რა, ქრისტიანი იყო. გულ გატეხილი არ იყო, უყვარდა ქრისტე. ჩანს მის ნაწერებში. და როცა თავში კაც ეს ქრისტეს სიყვარული აქვს და მწერლული ნიჭი აქვს,
იგი იმ საზოგადოებას ამათრახებს, რომელშიდაც არის და აყავს ზოგად საკაცობრიო პრობლემაზე. შექსპირის თელი შემოქმედება ეგ არის. იგივე საკეთებს, რასაც ქადაგებელი აკრე, აი პავლე რო აკრიტიკებს. ჩვენ რომ მართლმადებლობას მე ვარ ვაკრიტიკებს. იგივე გააკეთა, მაგრამ ნიჩი ქონდა წერის და პიესების თქო დადგა. მისი ჰამლეტი, ოტელო. აბა გადახედეთ რა ხდება. ჰუმანიზმის იდეები და აღსდელი ჰამლეტის რა დახვთა გადაირია. ხდება დეჰუმანიზაცია. არ გაამართლა მან. და როგორი ძალით აღორძინდა ახლა პოსტმოდერნისტულმა, ისე ესენი აღორძინა. და აი როგორი ცა ადამიანი და უი მე უი აფრიკაში ხდება. მოჩვენებითად რა სიყვარულია ხო? რა მოჩვენებით სიყვარულია ოტელოს თავისი დეზდემონასი. ესენც ხომ ემსხვერპლენ ჰუმანიზმს, ოტელოს და დეზდემონას. დეზდემონია ემსხვერპლა რას? ჰუმანიზმია მაღალ დონეზე, ჰეროიკული და უსმენს საუბარს ოტელოს საუბარს მამამისთან და რა აი ესა ყურით შეუყარდა. ამ დროს ზანგია. სპეციალურად არის ესა ფხატული ფორმა აღებული შექსპირის. და ამას რა მაგრად აკეთებს ეს მწერალი რა? და თუ ამ კითხულობს ადამიანი ამ კუთხით თუ არ წაიკითხე, ისე რა? რა თმინდა ესა მისაბაძი მაგალით ხარ? მან სატანის სამყარო აი ეს წუთი სოფელი მასში მოქმედი ადამიანები დახატა და მაგიტომ არის სულ ტრაგედიებია მასში. ცხოვრება შექსპირისთვის ტრაგედია იყო. მართლაც ცოდვა დაცემული ადამიანი ღმერთის გარეშე ძალიან ტრაგიკულია. აი მისი ტრაგედიების დანიშნულება. ქართულ ლიტერატურაში რომ დამისახეს ეს ლიტერატურა, აი მწერლებს მიუბაძოთ რა, ვაჟებშავილა მინდა მე გაუბედურებული კაცის ისა, აჰა. ვერ მოაგვარა ეგ პრობლემები და ბოლო-ბოლო ეს ტკივილები ქახალზე გადმოიტანა და განთავისუფლდა. ილია ჭავჭავაძეს ჰქონდა ეგ პრობლემები, დედასთან მისი ურთიერთობა, ცოლთან მისი ურთიერთობა. მე რა აგრო გადახედა გადა, ამისა მასაც ჰქონდა რაღაც ალბათ სიყვარული. აი ყველაფერი გადაამუშავა ნიჭი ხატულე დაგვიდო ეგა. ქართულზე. ვინმე შეისწავლა? მედმოედო ყველაფერი სოციალური თემებიც აწუხებდა მას, ბატონყმობა, მთელი რიგი რაღაცები, ეს ბატონისა და ყმის ურთიერთობა. მას გაიდეალებული ჰქონდა რუსთაველის დროინდელი პოეტური იმეებში წაკითხული პატრონყმური დამოკიდებულება. პატრონყმური დამოკიდებულება ბატონყმურისგან უნდა განმასხვაოთ. აი შერმადინი და ავთანდილი ეს პატრონის და ყმის დამოკიდებულება. შერმადინი და ავთანდილი. რუსთაველი ძალიან უყვარდა ილია ჭავჭავაძეს, მისი სახარება იყო ესე ვიცოდეთ. მისი და საერთოდ ქართველების სახარება ბიბლია არის ვეფხისტყაოსანი. მართალია არავინ არ კითხულობს, მაგრამ მთელ ბაგრატიონების დროს ეს იყო ნომერ პირველი ეს წიგნი. რუცნაურია პირდაპირ. რომ ამას წმინდა წერილის რაღაცა ფუნქცია დაეკისრა. და ბიბლია გადაიწიეს. და ამას ატანდნენ მზითებში, ამეთ გოხტა პურწაობდა მთელი მეფეები. მიმბაძველები გაუჩნდა ბაგრატიონებს იმაში, ყველა ლექსაობდა გიჟიკაცივი და სულ მაგის იმაზე იყო, რა ვიცი, მოკლედ რო გადახედავთ მაგას გაგაბიჟინებთ რა. და ეს გაღმერთთა რა პოეტიკაცი გაუბედურებული, რომელმაც ტრაგიკულად დაამთავრა ცხოვრება. და კაცშვილ მარცის საათ როგორ დევნილობაში რატო გადააგდეს? აი ეს იმოცემი ეს. ხო დავტოვოთ ყველაფერი ლიტერატურა კი არ დავწვათ, მაგრამ სათავეში რა უნდა იყოს რა? ღმერთის ნაცვლად რატო ვაღმერთებთ რაღაც ადამიანურ ღირებულებებს? ეს რომ კერპთა ყვანისმცემლობაა და კერპთა ყვანისმცემლობა რითი მთავრდება? ხო დაგვიტოვა ღმერთმა ეს რომ ეს არ გააკეთოთო. არ უთქვი ამას მწერლობა არ იყოს, მხატვრობა არ იყოს, მუსიკოსობა არ იყოს, ამაზე კი არ არის ლაპარაკი. ილია ჭავჭავაძე დავწვათ და მისი წიგნები დავწვათ, ამაზე არ არის ლაპარაკი. იყოს, მაგრამ მას ისეთვე ჩაულებრივი ადგილი უნდა მიეჩინოს, როგორც რიგით ადამიანს. იმიტომ რომ ეს არის როგორც ქარხნის მუშა უშვებს რაღაც პროდუქციას და მაცმებს ტანზე და არ წვავთ მაგას და ხელფასვადებს, ასევე ესეც პროდუქციას უშვებს. ეს ხელოვნების მეტაფორული პოეზია არის, ასეთი ნიჭი აქვს მას, საზოგადოებას აკვირდება და მხატვრულ ფორმაში დაგვიწერს მაგას და წაკითხვა უნდა ამას, რომ ეს მისაბაძე მაგალითი კი არ უნდა იყოს, რაღაცას გვეუბნება. და არანაირად მისაბაძე არ არის, ის დედაშვილული სიყვარული ოთარაანთ ქვრის თავის ვაჟიშვილის მემართ რო აქვს. ეს არ არის მისაბაძე, ეს დაავადება. ხედავთ, აი ხელოვნების სპეციფიკი და უნდა გავხსნა და როცა ის დაგვისახეს, რომ ეს არის წმინდა წერილები, ეს არ უნდა გააკრიტიკო. ილია ჭავჭავაძე წმინდა მართალი ილია. აბაბა, ამის კრიტიკა არ შეიძლება. აი საცდება ვაჟა უთარაშვილი, საცდება ნიკოლოზ მჟავანაძე გამიგეთ. ამიტომ მათ პრობლემა არაც დებათ და იყაპყაპებენ, როგორც ყაპყაპობდა ბევრი ქორიძე და ისინი და წავითნენ. რა გააკეთა ქორიძემ? აი
ვარ მე ბიზნესტიო, ბიზნოლოგი და აი ეგინა ლანძღა, აკრიტიკა იქ რო გამოდიოდა ამას კი მე ისე საუკუზალის, მაგრამ მაინცე გადაბრუნდა და მოკვდა. ვეღარ გაუძლო მის მაკულმა. ასეთი ადამიანები ვერ უძლებენ. ემოციას ჭარბობთ. უსამართლობასაც ხედავენ და ვერ გაურკვევიათ რატომ არის უსამართლობა. იმიტომ რომ ღმერთს არ იცნობენ. ამათ მეტერწმენა აქვთ ჰუმანიზმის. ამათთვის არის კარგი ადამიანი სადღაც ქართველი. აი ისმინდა თო მოვიდეს მთავრობაში და ვერ პოვნიათ. საცდაობაა ეს. დეზდემონასა და ოტელოს სიყვარული სატანური სიყვარული ემოციაა, წინაპრებს სატანური სიყვარული არა ემოციური სიყვარული. ეს არ არის სიყვარული, აი ღვთაებრივი სიყვარული, მასში არ არის ღვთაებრივი არაფერი. და ტრაგიკულად დამთავრდა ეს. შეყვარებ თავზე, თავი შეყვარებს აღჩობს კაცს და მე თავს იკლავს რა. როცა გაცნობიერ და ყველაფერი რო ეს არ ყოფილა დამნაშავე. არ ვღალატია შენთვის. მოგიწეს ეს ვიღაცა მეორე მე სატანასთან დაახლოებულმა იაგომ და ასე ხო გახსოვთ ეგა. აი ეს რო იდგმებოდა საქართველოს ვინმე რა მისწავლა? აფ! იქ ჰუმანიზმის კრახი იყო და ჩვენ ჰუმანისტურ კომუნისტურ ჰუმანიზმში ამას სულ მთელ თეატრში ტას უკრავდით და აი ბიჭო რა შექსპირიცი. რისთვის იწერებ ეგა ხალხ რომ აინტერესებს? რისთვის დაიწერა კაპკა? იმისთვის რომ ლევან ბერძენიშვილმა სტუდენტებთან გააღმერთოთ ეს და აი ეს თუ წაკითხული არ ხარ გოიმი ხარ? მაგისთვის დაიწერა ეგა. საინტერესოა წაკითხული აქ ბერძენიშვილს ეს განაჩენი მეტამორფოზა დამჟელ კოლონიაში და საერთოდ საერთოდ ისწნობს ეს ამწერს მე უკვე ეჭვი გამიჩნდა. ხო არ იტყუებ ეს ტიპი? და თუ წაიკითხე აი ეს რატომ აყვარებ ამას ეს? აქო პრობლემაა დასმული როგორც ილია ჭავჭავაძეში. ამის გამოტანა თუ არ შეგიძლია შენ და არ შეუძლია იმიტომ რომ მოგეხსენებათ ეგ ქრისტიანი არ არის. ამიტომ არის მას ვერ მოაწესრიგებს ყველაფერ ამას. თუ თავარ ადგილზე პირველ მცნება არ გააბატონო თავში. ღმერთმა ნიმუშად ეს დაგვიდო 10 მცნებიდან პირველი სწორედ ეს არის. ღმერთის სიყვარული არის და მეორე სიყვარული ღმერთსა უნდა იცნობდე მაგას. გაუცნობიერების სიყვარული პიროვნების არ არის სწორედ და გვეცნობა ღმერთი თავისი თვისებებით თელ ამ 66 წიგში. სვანაერად ის აღარ ეცხადება აღარავის და მეორეთ მოსვლამდე არავის არ გამოეცხადება. მეორეთ მოსვლის დროს ყველა დაინახავს თავის თვალით რომ ის როგორც ამაღლდა ისე დაბრუნდებაო. ზუსტად იმ ადგილზე. ასეა დაწერილი. დარწმენა კონდეს და იძახდა რწმენის კაცი ვარო. ეს თუ არ გჯერა, აბა რა რწმენა გაქვს ახლა ილია ჭავჭავაძე და შიოლაშვილი თუ გჯერა, იმიტომ არის თავზე როგორ ხობა ყველაფერი ხო. ასე შემიძლია უთხრა კაცს, რომელიც იცით თავს იქებს ამ მართმადებლობა და ჩვენი რელიგია და ამან გადაგვარჩინა და მე ყბადაღებული ამან გადაგვარჩინა. ეს მკრეხელობაა მეგობრებო. თელი დედამიწა გადაარჩინა ცოცხალ ღმერთმა. თუ არ იწვის და არ იქუხება. რა ამან გადაარჩინა? ხა მართმადებლობა გადაარჩინა გჯერა თქვენ საქართველო. და გამსახურდიამ დაანგრია საბჭოთა კავშირი და შევარდნაძემ დაანგრია გერმანიის კედელი. ეს გჯერა თქვენ? ეს ჯერა იმას, ვინც საერთოდ არის რომ ღმერთს. რა შეუძლია შევარდნა კუანა კაცი ახლა რას გააკეთებს ახლა? რა კაცი დეგენერატი იყო თავიდან ბოლომდე. ჯერ ქართულად ვერ ლაპარაკობთ. კაცი რომელიც ქართულად ვერ მეტყველებდა. რუსულად რა ვიცი, ეს იყო თავისა ჩაგვედო თავი არ ვიცი. ფერშალი კაცი უცებ რაღაც უნახავმა რა რაღაც რომელიღაცა მამათიდან სოფელი რაღაცა და უცებ არ მოგვევლინა იმათ კონკავშირი პროპატრუბები გაიარა და მაგარის მოვიდა მაგარი ერთგული აი აი რუსულ საბჭოთა უკანალში იჯდა და იქიდან გველაპარაკებოდა და დაუტირა მოსახლეობას რა რატომ იმიტომ რომ ღმერთმა დასაჯა მოსახლეობა ათეიზმი კი არ დაუშვა ღმერთმა რომ ჩვენ ათეიზმი გაგვეღმერთებინა და კომუნიზმი შეიძლება როდის დაინგრა საბჭოთა კავშირი როცა რწმენა ისე დონეზე გავიდა რომ უკვე კომუნიზმი ჰაჰა მოვა აი მაშინ დაინგრა ათეიზმი იმიტომ შემოუშვა ღმერთმა თვითონაც უკვე აი მე არ მინდიხარ მე გაგიშენებ მაგას რომ ჩვენ გადავერჩინოთ ფიზიკურად გადაგვერჩინეთ შემოვიდა ხალხი გაზოლუქთენ გაიბღინძნენ და მერე ვერც გათვალეს რომ ეს ღმერთიდან იყო დაშვებული და დაუწყეს გინება რუსეთს და მან ვერ მივიდა ღმერთამდე რომ ეს დაშვებულია მარქსიზმი, ლენინიზმი, ღმერთიდან და არა რუსეთიდან. მაგამდე ვერ მივიდა. აგერას ვიმკით. დავაგრიეთ ყველაფერი, გადავაკეთეთ ქუჩები, დავაწერეთ ისტორიულ გმირები იმებს და ვატყვე დავაწერეთ რუბლს ლარი. მივიწეპოთ ჩუბზე და ვიაროთ ახლა ლარებით. მაგრამ არის ყველა ჩვენთაგან ინდივიდუალურადაც უნდა ვიცოდეთ რომ სამყარო არ ხდება რა, ესე არ ხდება რა თქვენ როგონიათ. ყველას გონია თუ ახლა პარტიას რო დავარქმევთ ახლა ეს ნაციონალობას თუ დავარქმევთ ახლა გავხლით და დავარქმევთ ევროპულ საქართველოს ავყავდებით. კომუნისტებს თუ დავარქმევთ დემოკრატებს ავყავდებით.
ან ქუჩას თუ გადავაკეთებთ ახლა და ლენინის ძეგლის მაგალითად დავით აღმაშენებელს დავამტვრე. ბიჭო, აგვაყვავებს ღმერთი. ეს გჯერა თქვენ რა. ამ პრეზიდენტის ის თუ გვეყოლება, ვაფშე მაგარია. თუ საპრეზიდენტო საპარლამენტოზე გადავიტანთ გვეშველება. გვეშველა? ამას რა აზრია ხალხო? არა, ისე ხროვა გაბატონდება. ამიტომ არის ყველაზე დიდი დამნაშავე საქართველოს სივრცეში ამ წუთში არის ის გაერთიანება, რომელსაც პრეტენზია აქვს ღმერთთან ურთიერთობისა. ესეთი არის აქ რელიგიური მართლმადიდებლობა. მაგიტომ არის რისხვა ჩვენზე. ჭამა არ გაიგივოთ რა მასთან. ჭამე სვი რაც გინდა, რაც მოგივა, რა მithumetas მაგ ქვეყანაში, რა დროს მაგის დაცვა. ეგ დანაშაულია. უმუშევარ ქვეყანაში საჭმელი მანდარერი მარხვებს იცავს წელიწადში ორ დიდ მარხვას და ყოველკვირეულ ორ მარხვებს. გელაპარაკებით ეგ არის ტყავგასაძრობია რა ეგ სამღდელობა რა. არც ათი მღდელი მაგას არ იცავს, იცით თუ არა. ვინც იცავს ის თვითონ ისინი დაცინიან. და მერე ბიბლიური მარხვა სრულად განსხვავდება იმ მარხვისგან, რა ბიბლიური მარხვის პროცესში პირები მართლ არაფერს არ ჭამდნენ. აი არ ჭამდნენ, არ სვამდნენ. დავითს 7 დღე არაფერი არ უჭამია შვილი რომ მოუკვდა ურიას. არც დაულევია წყალი. როლოცულობდა სულ და ამერთმა როგორ კარი მე მივალ მასთან ის არ მოვა. არ არწმენა ქონდა, ესე იგი მანდიდან არის მაგ ადგილიდან არის აღებული ის რომ ბავშვები რომ მიდიან იქით ყველა ამერთან მიდის. დავით ეგ არა თქვა ბესალომზე. და დაიბერტყეს ადგა და გააგზელა ჭამამ 7 და რაღაც. მე 7 მე 8 დღეს. რო აღწრომ ის რო კი გარდაიცვალა. მანამდე იმას არც უჭამი არც დაულევია. და ღმერთი როგორ მუშაობდა მან და აბა ისე ვერ გაძლებ. და მარხულო ღმერთის გარეშე შენ ინიციატივით აბა არ შეჭამერთ 3 დღე როგორ იქნება და 3 დღე წყალი არ დალიო. დაждებიან მან და ვაცხადებ შიმშილობას. შიმშილობის 70-ე დღე. ეს დაკი მასხარები ეს. პოლიტიკური შიმშილობა არ მოგწონთ როგორია? ღამღამობით ჭამა, დღე წამოჭიმა იქა. რამის მიღწი ეს? აი გააკეთეს რა მე.